მოგესალმებით მეგობრებო, მე სოსო ვარ და ვიმყოფებით მაღაზია ელექტრონიკაში. მინდა წარმოგიდგინოთ ჰაიერი სარიცხვის მანქანა HW70 BP12969 AC. დავიწყოთ სარიცხვის მანქანის ძირითადი მონაცემები. სარიცხვის მანქანის წონა შეადგენს 7 კილოგრამს, ხოლო ბრუნვის მაქსიმალური მაჩვენებელი 1200 ბრუნვი წუთში. ენერგომოხმარების კლასია A3 პლუსით, ცხადია მანქანას გააჩნია გაწურვის ფუნქცია, შესაბამისად მისი კლასია B, რომლის ხმაურის დონეა 77 დეციბელი. რაც შეეხება რეცხვის დროს, ხმაურის დონეა 54 დეციბელი. გადავიდეთ პროგრამებზე. ჯამში გვაქვს 12 პროგრამა, ასევე გვაქვს დამახსოვრების ფუნქციაც. სისტემა აქვასტოპი, ორთქლი დამუშავების ფუნქცია, თვით გაწმენდა და დამცავი ბლოკირება ბავშვებისგან. ძრავის ტიპია ინვენტორული, გადავიდეთ ფიზიკურ მახასიათებლებს. სიგანია 59.5, სიმაღლეა 85, სიღრმე 37.3, რაც შეეხება წონას 60 კილო, ხოლო გარანტია 3 წელი.